მოგესალმებით მეგობრებო, კიდევ ერთხელ. დღეს ვიღებთ. დღეს გადავიღებთ აი ამ თამაშს, რომელსაც აგეხსნით, რომელსაც ქვია ამ თამაშს მოწამლული ხილი. ანუ მე დავხვიჭავ თვალებს, ეს არჩევს რომელიმე მუშმულას და მერე ეს დახვიჭავს, მერე მე ავირჩევ და მოწამლული არ უნდა შევჭამოთ მისი ან ჩემი, არ უნდა შევჭამოს ამან. მე ამის. და დავიწყოთ. პირველი მე ავირჩევ. მე ავირჩევ. კაი, მოდი. დახვიჭე თვალები, არ დახვიჭე. სია. ახლა კი ჩემი დროა მეგობრებო. მე ავირჩევ მეგობრებო ყველაზე ტკბილს. აი ამას. სია. всё. დაიწყებ. შეჭამე და გეტყვი. ჯერ უნდა შეჭამოს და ისევე ტყვე, თორე ხო. მე გამოვალ. უკანა მხარეს ვაცლით. ჩვენ გვაქვს აი ესეთი ბოთლი ჩვეულებრივი. კოლოფია, კოლოფი და იქ ვყრით. კურკებს რა. ჭიქა. თორე აბა დაგვიგემოვნე, კაია? ახლა გეტყვი გადა. მჟავეა. გადარჩი. მაგრამ მაგარი მჟავეა. მეგობრებო, გადარჩა. ჩემი არჩეულს ვერავინ ვერ მიხვდება, მარტო იცის კამერა. მანამ ჩემი რო აგიღო რას იზამნი? ეგ არაა ჩემი. კაი. უიმე ოპერატორმა შეგვიჭამა უბრალოდ რომ წავიდა იმასაც მარიამი ქვია და ამასაც. ამას მარიანა ქვია. მარიანა ხო და მე ვიძახი მარიამს. კაი, ჩემი დროა დახვიჭე. აუ. დე გადარჩი? გადარჩი. ე, ჯერ არ მიჭამია. მე კაი და კიდე ეს მომეცი. აი დაიკიდე. ავიღო. არ მინდა. აი ეს. რომელი აიღე? აი ეს. გადარჩი. ეს უნდა ამეღო. Yes. ოპერატორი რას გვიტანს? ოპერატორო. ოპერატორო. მეგობრებო, ოპერატორი არის ჩვენი ნათესავი. ნათესავი. ხო რა. მარიან, ან.